80 მივეციო და მაგარი ისტორია მაქვს მაგაზეო რა. რა მეთქი და მოკლედ რომ მივედიო თავიდანო. ეს გამყიდველი ვინც იყო, მეპატრონე სახლისო, ის უაფასებდა 100-სო რა და ნუ არ მქონდაო რა 100-ის ბიუჯეტიო რა. მაგრამ ნუ ეხლა კაი სახლი იყო და რავი რა, ცუდი ფასი ესე არ უთქვიაო რა. მაგრამ ნუ არ მქონდა მე ბიუჯეტიო და მოკლედ არაო რა, შანსი არა მაქვს რა. მაგდეს ვერ გადავიხდიო. და წამოვედიო და ჩემ მეგობრებსო და ახლობლებსო, მოკლედ რამოდენიმეს 4 თუ 5 აღარ მახსოვს, ვთხოვეო, რომ ამ განცხადებაზე დაერიკაო. ზოგი მივიდაო, ზოგმა ტელეფონით ელაპარაკაო და როგორც კი ისე ეუნებოდა ფასო, ესენი მეუბნებოდნენ რა ამბავიაო, 80-ზე მეტის გადამხდელი მე ამაში არ ვარო რა. და ეს 80-ზე მეტის გადამხდელი არ ვარ, 4 თუ 5 ადამიანი მიუგზავნა და მერე ერთ კვირაში მივიდა თვითონ, რაღაც აი მათი რომ მორჩე, მალევე მივიდა ეს თვითონ. მოკლედ 80 მაგ და თუ გინდა ვიყიდი ეხლავეო და ის ქალი დათანხმდა. ნუ ქალი კაცი არ მახსოვს, მოკლედ 80. ანუ ისტორია. ეფექტი ჩაატარა ისეთი, რომ აუ ყბა დაღებული ისტორია.